გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ნინი ხუგაშვილთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს. საღამოშვიდობის მოგესალმებით რადიო იმედის ეთერში ვიწყებთ პროექტს ვუსმენთ ერთმანეთს. მე გადაცემის წამყვანი ნინი ხუგაშვილი ვარ და დღეს ვისაუბრებთ თემაზე და გავარკვევთ საკითხს, არის თუ არა მსოფლიო მესამე ომის ზღვარზე. გადაცემის სტუმარი გახლავთ შოთა თხელიძე, ანალიტიკოსი. საღამოშვიდობისა მოგესალმებით შოთა, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ასევე ჩვენს მსმენელს ინტერაქტივის შეკითხვის შესახებ შევახსენებ, რომ გადაცემაში ტრადიციულად როგორც წესი თქვენ გაქვთ საშუალება დარეკოთ და გამოთქვათ ღიად საკუთარი მოსაზრება. დღეს ინტერაქტივის შეკითხვა შემდეგია, როგორ ფიქრობთ, არის თუ არა მსოფლიო მესამე მსოფლიო ომის ზღვარზე. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის მიერ ტვიტერში გაკეთებულმა განცხადებამ რუსეთო მოემზადა სირიაში ჭკვიანი რაკეტების მისაღებად მთელი მსოფლიო დაზაფრა. მოდით თუ შეიძლება ბატონ შოთა ვისაუბროთ რა ვითარება არ შევაფასოთ ვითარება ზოგადად და შემდგომ უკვე რა საფრთხეებს ხედავთ, რამდენად რეალურია, რასთან გვაქვს ამ შემთხვევაში საქმე. მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში მარტივად რომ განმარტოთ, მესამე მსოფლიო ომი არ იქნება და მაყურებელს დავამშვიდებ ამ კუთხით და შევეცდები ახსნა თუ რატომ არ იქნება მესამე მსოფლიო ომი, მოდი ასე უწოდოთ ამას. თვითონ ეს დასავლეთის მიერ ამ სამი წამყვანი ქვეყნის მიერ განხორციელებული ეს დარტყმა იყო ერთგვარი გარდაუვალი აუცილებლობა, ეს ხო მოდი ასე ვთქვათ დასავლეთის მოვალეობა, რომელიც მას უნდა განეხორციელებინა. რა ვალდებულება უკაცრავად მას? ვალდებულება იმაზე, რასაც ეწოდება ქიმიური არაღის გამოყენებაზე პასუხი. და ჩვენ ეს ქმედება შეგვიძლია შევაფასოთ წინამდებარე პროცესების გაგრძელებაც. მე ვგულისხმობ აი ბოლო თვეების განმავლობაში მკაცრი ანტირუსული კამპანიის ასე ვთქვათ მთელ რიგ მოვლენებს. ეს იყო პირველი ბრიტანეთში ორმაგი აგენტის სკრიპალის მოწამვლის ინციდენტი, შემდეგ რომელსაც მოყვა მთელი რიგი დიპლომატების გაძევება ორივე მხრიდან, ევროპის მასშტაბით, ასევე ამერიკის მხრიდან, რომელსაც მოყვა რუსული პასუხი და შემდეგ უკვე იყო ამერიკის მიერ რუს ოლიგარქებზე საკმაოდ მკაცრი სანქციების დაწესება, რომელსაც პრაქტიკულად რამდენიმე დღეში 14 მილიარდი დაკარგეს ოლიგარქებმა. შესაბამისად ეს პასუხი, ანუ სირია არის ერთ-ერთი ადგილი, სადაც რუსეთი მოდი ვთქვათ რომ ახდენს წარმატებას მისი პოლიტიკის განხორციელებას და აი ამ პოლიტიკის შესუსტება უნდა და დასავლეთს და შესაბამისად სხვა პროცესებს მოყვა ეს მხარეც, რასაც ეწოდება ასე ვთქვათ სირიაში საპასუხო დარტყმები და ასე ვთქვათ რუსეთისთვის პასუხის გაცემა მის ქმედებებზე, რომელსაც ის ჩადის. ნუ ბუნებრივია ხა ქიმიური იარაღის გამოყენება ჯერ არ დადასტურებულა, ამ დღეებში არის ჩასული ქიმიური იარაღის აკრძალვის ორგანიზაცია და ის ატარებს მოკვლევას და ის დაადასტურებს რეალურად ჯერ ერთი იქნა თუ არა საერთოდ გამოყენებული და მეორე ვინ გამოიყენა ეს იარაღი. და ზოგადად რო ვთქვათ, ეს მტკიცებულებების გარეშე და სამხილების გარეშე ესეთი ძალიან სახიფათო პოლიტიკური გადაწყვეტილებების მიღება, რაც დასავლეთმა გააკეთა ამ შემთხვევაში ძალიან სახიფათოა ზოგადად გლობალური პოლიტიკისთვის, იმიტომ რომ შეიძლება რაღაც მხოლოდ ეჭვების საფუძველზე ძალიან იყო სპონტანური და ხისტი მათი ქმედება. ბუნებრივია ხისტი იყო. თუ იყო სპონტანურის ხასიათი დატვირთული, კარგად დაგეგმილი ამბავი წინასწარ. სპონტანური იმ გაგებით იყო, რა გაგებითაც, აი მაგალითად სულ რამდენიმე დღის წინ გასროლამდე დონალდ ტრამპმა განაცხადა, რომ მას სურს სირია დატოვოს ამერიკულმა შენაერთებმა. ეს არის მისი გაცხადებული პოლიტიკა უკვე ერთი წელია, წელიწად ნახევარი რაც ის უკვე პრეზიდენტია. შესაბამისად, აი, როდესაც ეს განცხადება გაკეთდა და უკვე ორ დღეში ის აკეთებს ასეთ ხის პასუხს ასადის რეჟიმის მიმართ, ბუნებრივია შეიძლება ეს ჩავთვალოთ სპონტანურად. რაც შეეხება ეს იყო თუ არა დონალდ ტრამპის სურვილი, მე ვიტყვი რომ ჩემი აზრით ეს დონალდ ტრამპის სურვილი არ ყოფილა, ეს იყო მთლიანად ამერიკული, რასაც ეწოდება deep state ხმა სახელმწიფო და ძალოვანი სტრუქტურების სურვილი, რომ რუსეთისთვის გაეცათ პასუხი და ჩვენ რეალურად ხედავთ იმასაც, რომ იგივე დღევანდელი განცხადება თეთრი სახლის პრეს-სპიკერის სარა ჰაკბი სანდერსის, რომ ჩვენ გვაგრძელებთ ჩვენ პოლიტიკას, რასაც ეწოდება სირიის დატოვება, რეალურად ეს იმაზე მიუთითებს, რომ ტრამპს არ სურს ამ ომში ხანგრძლივადიანი და
ან თქო გრძელვადიანი კამპანიის დაწყება. შოთა, ვიდრე სხვა საკითხზე გადავთ, მოდით ყოველთვის არ არის კარგად ცნობილი და ახლობელი საკითხი ვთქვათ და არც თulis რომ მნიშვნელოვანია ვთქვათ გეოპოლიტიკის ამ საკითხებში სიღრმისეულად შესვლა, რომ დავანახოთ ვთქვათ ვითარება, რა შედეგები აქვს მსოფლიოს ამერიკის სირიაში ყოფნით და რა შეიძლება შეიცვალოს დატოვების შემდეგ, რატომ სურს ტრამპს სირიის დატოვება და რა ასე ვთქვათ საფრთხეებს, პერსპექტივებს ხედავთ. ორი განსხვავებული რამ, მაგრამ რეალურად შეიძლება იყოს საფრთხე და პერსპექტივა ერთ-ერთი მხარისთვის ბუნებრივია. Ფლანდეს ომის მსვლელობის პროცესი რომ მიმოვიხილოთ, დასაწყისში ძალიან სუსტად იყო ჩართული ამერიკის შეერთებული შტატები ამ სამოქალაქო ომში, ის მხოლოდ რაღაც ვთქვათ არასისტემურ მხარდაჭერას უწევდა ამბოხებულებს, მაშინ ჯერ კიდევ სეკულარული ამბოხებულები იყვნენ, შემდეგ ეს სეკულარული ჯგუფები დაიშალნენ და შეუერთდნენ ისლამისტურ ჯიჰადისტურ ჯგუფებს, დღეს რეალურად ასაც ოპოზიციას ეძახიან, ესენი არიან ისლამისტური დაჯგუფებები და აი, როდესაც ეს უკვე აღრევა მოხდა ამ სეკულარული ძალების, ამბოხებული სეკულარული ძალების ისლამისტებთან, უკვე ასე ვთქვათ ამერიკას წაერთვა საშუალება მათი მხარდაჭერის, იმიტომ რომ გამოდიოდა რომ ამერიკა უნდა დახმარებოდა ნახევრად ტერორისტულ ორგანიზაციებს. ამიტომ ამერიკამ გადაწყვიტა მისი ასე ვთქვათ ორი მიზნის შესრულება, ეს იყო ქურთების მხარდაჭერა, რომელიც ცალკე რეგიონს აკონტროლებენ სირიაში, ისინი მათი სტრატეგიული მოკავშირეები არიან და მეორე დაეშის განადგურება. რეალურად დაეში პრაქტიკულად მის დასასრულს მიუახლოვდა, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ ორგანიზაციამ, ამ ჯგუფმა ამოწურა მისი თავი, არის რაღაც ხმამაღალნეს გონიათ ხედი ორგანიზაცია. ხო, ასე ჯგუფი მოდი. თვითმარქვია? ხო, ანუ მან ამოწურა თავი, მეორე ასე ვთქვათ პრობლემა ან მიზანი ეს იყო ქურთების მხარდაჭერა, რაც რეალურად მათ მიაღწიეს, მაგრამ ამ მხარდაჭერამ მას ახალი თავის ტკივილი გაუჩინა შეერთებულ შტატებს, რასაც ქვია თურქეთთან ურთიერთობა, სირიელი ქურთების მხარდაჭერა არის ერთ-ერთი მთავარი განხეთქილების საგანი თურქეთს და ამერიკის ურთიერთობებში. ამიტომ რეალურად ტრამპის განცხადებები მიუთითებს, რომ ამერიკას სურს საკუთარი ისტორიული პარტნიორი შენარჩუნება, ამ მხრივ თურქეთზე მაქვს საუბარი და ასე ვთქვათ თმობს სურს თუ აწყობს უფრო მეტად. უფრო ანუ ხო მისთვის სასურველი ამით ცდილობს რომ თურქეთი დააბრუნოს დასავლურ ორბიტაზე, რომელიც საკმაოდ გადაიხარა აღმოსავლეთით, მე გულისხმობ ირანთან და რუსეთთან თურქეთის დაახლოებას და ეს პერმანენტული სამხრივი შეხვედრები პუტინთან, როჰანთან და ასე შემდეგ ერდოღანის მიერ. ამერიკა თulis რომ არის მისთვის საფრთხე თურქეთისა და რუსეთის დაახლოება. ბუნებრივია ეს არის არა მარტო შეერთებული შტატებისთვის, არამედ ევროპისთვის საფრთხე, იმიტომ რომ ასე ვთქვათ თურქეთი არის შემაკავებელი ახლო აღმოსავლეთიდან მომდინარე საფრთხეების ევროპისთვის. ეს იქნება მიგრანტთა ნაკადები, ეს იქნება ტერორისტული საფრთხეები და ასე შემდეგ. პერიოდულად თუ დავაკვირდებით ვთქვათ ვითარებას, პერიოდულად გააქტიურდება და შემდეგ თითქოს განელდება ხოლმე რუსეთსა და ამერიკის ურთიერთობა და ეს ხდება რაღაცა გარკვეული პერიოდულობით, თითქოს ციკლურობაც კი ახასიათებს, არის ეს ესე? კი, თუ თავის დროზე, როდესაც ჯორჯ ბუში მოვიდა პრეზიდენტი გახდა, მაშინ ეს თქვა გადატვირთვის მცდელობა ქონდა, გადატვირთვის რა, ანუ გადასატვირთი მაშინ არც არაფერი იყო, უბრალოდ ასე თქვა დაახლოების და რუსეთის დასავლურ სივრცეში მოქცევის სურვილი. ანუ მართველობის ცვლილებასთან ახლავს ხოლმე როგორც წესი პოლიტიკის ცვლილება. ობამას მოსვლა 2009 წელს ოფიციალურად გაცხადებული გადატვირთვის პოლიტიკა რა ის გახსოვთ ალბათ კადრები ჰილარი კლინტონმა და ლავროვმა რაღაც ხილაკს ხელი დააჭირეს რაღაც რომელიც ეს პოლიტიკა ჩავარდა რაღაც რამდენიმე წელიწადში, მაგრამ აიგივე მცდელობები აქვს, მოდი ვთქვათ, ტრამპსაც, მას ასე ვთქვათ, პერსონალური პოზიტიური განწყობები აქვს რუსეთის მიმართ, მოდი ეს დავუწოდოთ ამას, თორედ თვითონ სახელმწიფო სტრუქტურებს არ აქვს ეს რუსეთის მიმართ რბილი დამოკიდებულება, მაგრამ როგორც ჩანს ეს ტრამპის სურვილი ვერ განხორციელდება, მას აქვს საკმაოდ დიდი წინააღმდეგობა კონგრესში, თვითონ თეთრსახშიც და ასე შემდეგ და ბევრისთვის შეიძლება გასაკვირი იყოს, მაგრამ ობამაზე მკაცრი რეალურად ტრამპის პერიოდის ამერიკა რუსეთის მიმართ, ვიდრე თუნდაც ბუშის დროინდელი ამერიკა იყო, იმიტომ რომ ჩვენ მთელი კასკადი ნახეთ სანქციების მოყოლებული ივლისიდან და თვითონ ეროვნული უსაფრთხოების სტრატეგიაშიც კი მიუთითეს, რომ რუსეთი არის რევიზიონისტული ძალა, რომელიც საფრთხეს უქმნის ამერიკის ინტერესებს მსოფლიოში. რა შეიცვალა რუსეთისთვის და რუსეთში და რუსეთისგან, ასე ვთქვათ, ბოლო წლების განმავლობაში, რამაც ასე კრიტიკულად განაწყო, ვთქვათ, ტრამპის დროინდელი ამერიკა რუსეთის მიმართ?
ну ეს ბუნებრივია მოვლენები, რომელიც ჩვენთვის ძალიან ცხადი არის, ეს ჯერ კიდევ 2008 წლიდან საქართველოსთან ეს ომი, ოკუპაცია საქართველოსი, შემდეგ იყო უკრაინაში ყირიმის ანექსია და აღმოსავლეთ უკრაინაში სეპარატისტული მოძრაობების გაღვივება, შემდეგ ჰიბრიდული ომის წარმოება, ბალტიისპირეთის ქვეყნებში საჰაერო სივრცის დარღვევა და ეს ასე ვთქვათ fake news-ების მეშვეობით დასავლური საზოგადოებების დესტაბილიზაცია, პოპულისტური მემარჯვენე ძალების ხარდაჭერა, რომელიც რუსეთს ბრალდება. ბუნებრივია ეს პროცესები დასავლეთისთვის და შეერთებული შტატებისთვის მიუღებელი იყო და ეს ამ ფონზე რთულია, ასე ვთქვათ, როდესაც საერთაშორისო სამართალს, ესე იგი, ყველაზე საკვანძო პრინციპებს არღვევს ერთი ქვეყანა, იმ ქვეყანასთან შენ, ასე ვთქვათ, არაფერი უთხრა და არ გასცე პასუხი და რაღაც გქონდეს თბილი ურთიერთობა. ну ამერიკაც ხვდება მის პასუხისგებლობას, რომ ის არის ერთ-ერთი თავარი გარანტი მსოფლიო წესრიგის, რაც დღეს არის შექმნილი და მან უნდა დაიცვას ეს მსოფლიო წესრიგი, რასაც არ ემორჩილება რუსეთი. რა სურს, თქვა, ვის რა მიზანი აქვს ამ შემთხვევაში და რა გზებით ცდილობს ამ მიზნის მიღწევას? რამდენი სამართლებრივია? ეს ალბათ უფრო ღიმილნარევი შეიძლება იყოს. ანუ მიზნის მიღწევა გზები, რომელთაც მიზნის მიღწევა სურს, რა რისთვის იბრძვის, თქვა, რუსეთი ამ შემთხვევაში? ორი ძირითადი მოთამაშეა და თქვა, არის თუ არა საშუალო მოთამაშეები მსოფლიო მასშტაბით, ვინც ცდილობს დაარეგულიროს ურთიერთობა და დაათბოს. არის ასეთი მცდელობები? მცდელობები, ასე ვთქვათ, მესამე აქტორის ჩართვის არ არის. რუსეთის თავარი мотиваცია, რომ დასავლური სივრცე არ იყოს ერთიანი, ძლიერი და მას არ გააჩნდეს, ანუ ინტერესი არ გააჩნდეს, ასე ვთქვათ, რუსეთის როგორც მინიმუმ ის როგორც პუტინი უწოდეს მის გავლენის სფეროებში შესვლის სურვილი არ გააჩნდეს და შემდეგ უკვე თვითონ რუსეთში არ მოახდინოს არეულობა, რომელიც ასე ვთქვათ პირველი ნიშნები იყო 2011 წელს მეგონი ბოლო წელი იყო დიმიტრი მედვედევის, როდესაც სერიოზული გამოსვლები იყო მოსკოვში და რეალურად ამ მოვლენებას საკმაოდ შეაშინა პუტინი, მე ასე ვიტყოდი. ამიტომ თავარი ინტერესი ეს არის, იმიტომ რომ თავად ასე ვთქვათ რუსეთს არ აქვს, ასე ვთქვათ, უნარი, რომ საკუთარი სახელმწიფო იყოს გახადოს საპირწონე დასავლეთის ეკონომიკურად, ტექნოლოგიური განვითარებით, სოციალურად და კულტურულად ასე შემდეგ, ამიტომ ის ცდილობს, რომ ისი მოწინააღმდეგო დაასუსტოს და ისეთივე პოზიციაში ამყოფოს, მაგალითად როგორც თვითონ არის. უღრმესი მადლობა. გადაცემის პირველი ნაწილი არის ამით დასრულებული. სულ რამდენიმე წუთში მოგლესარეკლამო ჭრის შემდეგ კვლავ დავუბრუნდებით გადაცემას თემაზე მესამე მსოფლიო ომის ზღვარზე და ჩვენი სტუმარი თulis რომ ეს არის არარეალური და ამის საფრთხე არ გვემუქრება, ამიტომ შეგიძლიათ იყოთ მშვიდად, მაგრამ სად არის საქართველო ამ დროს და სად არის ვთქვათ მისი როლი, შეგვიძლია უკვე განვიხილოთ სულ რამდენიმე წუთში. მადლობა რომ გვისმენთ. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. 292 11 88 292 11 99. ვუსმენთ ერთმანეთს. მესამე მსოფლიო ომის ზღვარზე ეს ერთდღეობითი გადაცემის მთავარი თემა ინტერაქტივის შეკითხვა, როგორ ფიქრობთ, არის თუ არა მსოფლიო მესამე მსოფლიო ომის ზღვარზე. გადაცემის წამყვანი ნინი ხუგაშვილი გახლავართ და კლავდებურად ჩვენთან ერთად სტუდიაში არის ანალიტიკოსი შოთა თხელიძე. საღამოშიდობისა შოთა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მადლობა კიდევ ერთხელ რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. რაც შეეხება ინტერაქტივს, ის ბუნებრივი არის გახსნილი 292 11 88 292 11 99 ღიეთერისთვის განკუთვნილი ტელეფონის ნომრები და ჩვენ გვაქვს საშუალება მოვისმინოთ მსმენელის მოსაზრება. საღამოშიდობისა მოგესალმებით. გამარჯობა, კალბატონი. მოგესალმებით. მე ესეთი გითხავ ბატონ შოთასთან. ბატონ შოთა, ეს ომი რომ ქეჭნაობას დააგავდა, თავისთავად ხატი იყო, იმიტომ რომ აქ სერიოზული არაფერი არ მოხდებოდა გარდა იმისა, რომ აი მოძველებული ტექნიკის ნაწილის მოშორებისა. ეს რუსეთსაც აწყობდა კომერციულად, იმიტომ რომ სირიას აქვს ცოტა ძველი ტექნოლოგია, რომელიც მოძველებულია უკვე და ნატოს ქვეყნების ადრეს არ შეესაბამისება, ის რაღაცნაირად უნდა მოეშორებინათ, რომ რუსეთს თავისი ბიზნესი კიდევ და განვითარებინათ სამხედრო კუთხით, როგორც გაკეთეს ინგლისი, საფრანგეთი და ამერიკაც. ეს თავისთავად ცხადია, მაგრამ მე რა მაინტერესებს, აი ესეთი კაი კითხვა დასმის, სად არის საქართველო? სად არის საქართველო? აი როდესაც საბჭოთა კავშირის დროს უყურეთ, საქართველოში რუსები არ შემოუშვებდნენ საცხოვრებლად არც ამერიკელებს, არც ფრანგებს,
არც ინგლისელებს, იმიტომ რომ მომენტალურად შეიძლებოდა დემოგრაფიული სურათი და ხილებულებებთან მიმართებაში გამწვავდებოდა სიტუაცია. იმიტომ რომ ისინი ყოველთვის შეერთებოდნენ თუ საქართველოს მოითხოვდა დამოუკიდებლობას დახმარებოდნენ მას. ზუსტად იგივე რაოდენობით და დღეს არიან ჩვენთან შემოსული ანტონანტრიოს ქვეყნის აზიელები, ირანელები, სირიელები, თურქები, პაკისტანელები, აფრიკელები და ასე შემდეგ. ამას ყურადღება არ უნდა მიაქციოს ნუ სახელმწიფოში, სად არის საქართველო? იმას რასაც საბჭოთა კავშირი არ დაუშვებდა საკუთარი უსაფრთხოებისადმი. რატო უშვებენ იმას დღეს, რომ დეველოპერები, გაუგნებულები არიან? თუ რა რაოდენობით ყიდულობენ ისინი თეთრ კორპუსებს, იმიტომ რომ მათთვის თეთრი კორპუსი უფრო იაფია და ჩამოიყვანენ მე თავიანთ მუშა ხალხს და ისევ იმ პროდუქციით, რაც თქვენთან იყიდება ბაზარზე და თურქული, ირანული, სირიული სამშენებლო მასალით გაარემონტებენ და ჩაგვისახლებიან და ნებისმიერ დროს გამოიყენებს ამას რუსეთი ანტინატოს აქციების მხარდასაჭერად. იმიტომ რომ თუ რუსეთული ქართველებს ააგორებს აქციებს ანტინატოსას, ეს ხალხი ისე შეერევა ვერავინ ვერ დაეძებს. სად არის საქართველო თუ არა ევას პავაროჩი რუსეთის სასარგებლო თაგვიხსენებს, აბა? კარგით. მადლობა დაკავშირებისთვის. თუ შეიძლება უპასუხოთ მსმენელს მისი მოსაზრებები არის თუ არა თქვა საფრთხის შემცველი ქვეყნისთვის და შემდგომ უკვე მოსაზრება იყო საკმაოდ კონსპირაციული არა უბრალოდ თეორიული დაშვება რომ ეს დაბომბვა რუსეთმა დაუშვა იმიტომ რომ სირიაში არსებული საბჭოური შეიარაღება ასე ვთქვათ გაეწმინდა და მისთვის ახალი მიეყიდა ეს არის არგუმენტირება ჭირდება როგორც მინიმუმ ამ მოსაზრებას, მაგრამ რეალურად თუ ჩვენ ფაქტებს გავყვებით, რუსულმა მხარემ განაცხადა ის რომ უკვე საუბარი მიდის სირიისთვის, ასე ვთქვათ, თავდაცვითი იარაღების მიყიდვის S300-ები, S400-ები, რაც ასე ვთქვათ, თანამედროვე და ეფექტური იარაღებია. რაც შეეხება მეორე ნაწილს, ხა საბჭოთა კავშირი არ უშვებდა უცხოელი ჯერ ერთი ხა დასავლური ქვეყნებისთვის საქართველოს არასდროს ყოფილა ეს ჩასახლების ლოკაცია, ეს უბრალოდ მაინც უფრო ტურისტული ლოკაცია მათთვის და ხო ანუ საბჭოთა კავშირის დროს იყო ცივი ომი, ეს იყო ლიბერალური სამყარო, კომუნისტური სამყაროს წინააღმდეგ, შესაბამისად აქ იდეოლოგიური დაპირისპირებაც იყო და არა მარტო სახელმწიფოებრივი ინტერესები და დამოუკიდებლობის შემდეგ ჩვენ გადავწყვიტეთ რომ ასე ვთქვათ თავისუფალ სამყაროს შევერთებოდით, მოგვეხდინა ასე ვთქვათ ლიბერალიზაცია ყველა მიმართულებით, ჩვენ გავხსენით საზღვრები და სამწუხაროდ აღმოჩნდა ისე რომ როგორც ჩვენ გასვლა ქონდა რომ აქ მეტი დასავლელი და ევროპელი და ამერიკელი ჩამოვიდა და ეს ასე არ მოხდა, რეალურად ეს უნდა გვეფიქრა ჩვენ აღმოჩნდით, ანუ უფრო ჩამოვიდნენ იმ მეზობელი რეგიონებიდან, სადაც ხალხი დაზარალდა ომებით, ტერორიზმით, პოლიტიკური რეპრესიებით და ასე შემდეგ იღებდა. მსმენელი თვლიდა რომ ვთქვათ მათი აქ ჩამოსვლა ქვეყნისთვის არის საფრთხე, რადგან რუსეთი გამოიყენებს მათ კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენსავე საწინააღმდეგოდ. შესაძლებელია თუ არა საზღვრების დაკეტვით, ძალიან რეალურია, ბუნებრივია და საღასით მოკლებული, შესაძლოა თუ არა რომ ვთქვათ იგივე საფრთხის შემცველი თვითონ ქვეყნის შიგნით მცხოვრები მოქალაქეებიც კი აღმოჩნდნენ. ანუ შესაბამისად აქედან გამომდინარე, ვთქვათ საზღვრების გახსნა და ხურვა საშიშროებასთან ნაკლებად შესაძლებელია იყოს კავშირში, იმიტომ რომ სხვა გზებსაც ძალიან კარგად გამონახავს რუსეთი თუ დაჭერდა. საზღვრების დახურვა ეს იმდენად რადიკალური გადაწყვეტილება თუ საქართველოს და პატარა ქვეყანას ამის ფუფუნება არ აქვს რომ მის მეზობლებს და ომით დაზარალებულ ადამიანებს საზღვრები დაუგეთოს. კი ბატონო, მოდით თუ შეიძლება უბრალოდ ძალიან მცირე ხნით ვისაუბროთ საქართველოს შესახებ, რადგან წამოჭრა მსმენელმა, სად ვართ ჩვენ რუსეთსა და ამერიკას შორის რა შეიძლება გვეშველოს, შეიძლება დაისვას ეს შეკითხვა, რა გვეშველება დაახლოებით, ხო? ჩვენ ასე ვთქვათ მეიტყვი ესე რომ რეალურად ჩვენთვის უფრო შედარებით გაიხსნა შესაძლებლობების ფანჯარა, ვიდრე ეს იყო რა წლების წინ ბარაკ ობამას პრეზიდენტობისას. ჩვენ ხედავთ რომ დასავლეთი უდგავს რადიკალურ და პრაქტიკულ ნაბიჯებს რუსეთის შესაკავებლად. შესაბამისად ჩვენ ეს მომენტი უნდა გამოვიყენოთ და ჩვენ ეს დასავლური მხარდაჭერა გავაძლიეროთ ამ შემთხვევაში, რაც რეალურად იზრდება, თუ დავაკვირდებით ბოლო ქცევებს თეთრი სახლის ადმინისტრაციის და კონგრესის
მე მგონი ამ მსგავსი მხარდაჭერა არ ყოფილა რამდენიმე. რატომ გახდა ინტერესის ობიექტი? ინტერესის ობიექტი ეს ალბათ მე მაინც მიმაჩნია ეს კონგრესის დამსახურება თვითონ დონალდ ტრამპის, რადგან კონგრესში ყავს ესე ვთქვათ ადამიანები, არიან ადამიანები, რომელიც ასე ვთქვათ კრიტიკულნი არიან რუსეთის მიმართ და ისინი ყველა ფრონტზე ითხოვენ რუსული ინტერესების ასე ვთქვათ შეკავებას, ეს იქნება უკრაინაში თუ ეს იქნება საქართველოში. რომ არ ავწდეთ მთავარ თემას გადავიდეთ საკითხზე. მესამე მსოფლიო ომის ზღვარზე თქვენ თქვით რომ ამის შანსი პრაქტიკულად არ არსებობს. რატომ თვლით ასე და ასევე საინტერესოა თქვა მთავარი დარტყმა ამ შემთხვევაში არის სირიაზე. რა ბედიელის მას ტერორიზმს როგორ წარმოგიდგენიათ მოვლენების განვითარება? მესამე მსოფლიო ომი არ იქნება იმ მარტივი მიზეზით რომ პრაქტიკული მიზეზი იმას აქვს რომ სირიაში რეალურად არც ერთი შეერთებულ შტატებს კი აქვს ბაზები ქურთულ ტერიტორიაზე, მაგრამ ეს ტერიტორია არ არის სამოქალაქო ომში ჩაბმული, ქურთები არ არიან. დანარჩენ ტერიტორიაზე არც ერთ დასავლელ ქვეყანას არ აქვს სახმელეთო რაღაც შენაერთები, რომ რაღაც წინააღმდეგობა გაუწიოს ასადის რეჟიმს და თუ ამას გადაწყვეტს, ეს მართლა ნიშნავს რომ მესამე მსოფლიო ომის დასაწყისია. და რეალურად რატომ არ იქნება ის არის რომ სირიის ომის მოგება არ წარმოადგენს დასავლეთისთვის იმ ღირებულებას როგორც წარმოადგენს ის რუსეთისთვის. სირიაში წარმატებით საკუთარი მიზნების მიღწევა რუსეთისთვის არის მნიშვნელოვანი სასწაულოდ მნიშვნელოვანი არა, მაგრამ მისი გლობალური ინტერესებისთვის არის მნიშვნელოვანი და ის ამისთვის გაიღებს ბევრს. მაგრამ ეს სირიის ომი არც შეერთებული შტატებისთვის და მით უმეტეს არც ევროპისთვის განსაკუთრებულ ღირებულებას არ წარმოადგენს. 7 წელია გასული და რაღაც აქტიური ჩართულობა არც ერთი ქვეყნისგან არ ყოფილა. შეერთებული შტატების მთავარი მიზანი, როგორც მანამდე ვახსენე, იყო აქ დაეშის დამარცხება და მხოლოდ ამ ტერორისტული ჯგუფის განადგურება, რაც რეალურად უკვე მიაღწიეს. და ამერიკის გასვლით სირიიდან რას მივიღებთ შედეგად? ამერიკის გასვლით ჩვენ რამდენიმე ვარიანტზე შეგვიძლია ვერსიაზე შეიძლება ვისაუბროთ. ამერიკის გასვლით ჯერ ერთი რომ თურქეთთან გაიუმჯობესებს ურთიერთობას შეერთებული შტატები და მეორეს ერთი ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ ომი წავა უფრო დასასრულისკენ. იმიტომ რომ ბაშარ ალ-ასადი რეალურად დაიკავებს ამ ტერიტორიებსაც, იმიტომ რომ მას განსაკუთრებული ასე ვთქვათ ნეგატიური დამოკიდებულება, კონფლიქტი არ მომხდარა ქურთებსა და ასადის რეჟიმს შორის. ვინდრისთვის იბრძვის მაშინ? ქურთების ტერიტორია ომის დასაწყისიდანვე დატოვეს ასადის რეჟიმება, იმიტომ რომ მას უნდა ებრძოლა სხვა ფრონტზე, რასაც ერქვა ამბოხებულები. ეს ქურთების ტერიტორია არის ძირითადად რურალური, არაურბანული ნაწილები და შესაბამისად ეს მხარე არის მიტოვებული ასადის რეჟიმისგან. აქ ძირითადად მიმდინარეობდა ომი ქურთებსა და დაეშის წინააღმდეგ, ქურთებსა და ალ-ყაიდას წინააღმდეგ. რეალურად ეს ორივე საფრთხე მოიხსნა დაეშის და ალ-ყაიდას საფრთხე ქურთებისთვის და ისინი არც არიან წინააღმდეგი, რომ დაბრუნდეს სირიის ტერიტორიულ თვლიანობაში და ურთიერთონ ასადის რეჟიმთან, ოღონდ იმ განსხვავებით, რომ მათ სურთ სრულფასოვანი მოქალაქეობა სირიის. მათ აქამდე არ ჰქონდათ ნაწილს მოქალაქეობა სირიის. ისინი ასე ვთქვათ ვერ იღებდნენ ისეთ სახელმწიფო სარგებელს, როგორც არის მაგალითად განათლება, ჯანდაცვა და ასე შემდეგ, რაღაც სხვა სოციალური პროგრამები. ამიტომ მათ სურთ, რომ საკუთარი უფლებები ქონდეთ დაცული, ქონდეთ საკუთარი, არის სურვილი რომ ქონდეთ ავტონომიაც, მაგრამ ეს რამდენად იქნება შესაძლებელი, ჯერ არ ვიცი. და საბოლოო ჯამში ვთქვათ სირიასთან მიმართებაში რა შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამერიკის გასვლით ვინ რჩება ამ შემთხვევაში? მოგებული. რჩება, რა თქმა უნდა, პირველ რიგში რჩება ასადის რეჟიმი მოგებული, რუსები, ირანელები, თურქებიც ნაწილობრივ, წაგებული რჩება ისრაელი, საუდის არაბეთი და თვითონ შეერთებული შტატები ხა წაგებული რას აგებს, არ ვიცი, მან თავის ასე ვთქვათ მიზანს მიაღწია. ასე ვთქვათ ვერბალურ დონეზე მას კი სურდა ასადის წასვლა, მაგრამ როგორც აღმოჩნდა, ეს პრაქტიკულ დონეზე ვერ მიაღწიეს ამ მიზანს. გადაცემის მსვლელობის ეს ჩვენ რამდენჯერმე აღვნიშნეთ და ვახსენეთ რუსეთსა და ამერიკას შორის არსებული ურთიერთობა, რომელიც პერიოდულად მძაფრდება და პერიოდულად შედარებით ვთქვათ ნელდება ან სტაბილურდება. რას აკეთებს ამ დროს დანარჩენი მსოფლიო? ცდილობენ ისინი შევიდნენ ურთიერთობაში, ცდილობენ აიღონ საკუთარ თავზე დამარეგულირებლის ფუნქცია, თუ ეს არც არის საჭირო ამ თქვათ. ორადორი აქტორია, ვინაც შეიძლება რომ ასე თქვათ რუსეთს და შეერთებულ შტატებს შორის ჩადგეს, ეს არის
ევროკავშირი და მეორე არის ჩინეთი. ევროკავშირი მოგეხსენებათ ახლა არის დასავლური სივრცის ნაწილი, ამერიკული ინტერესების დამცველი, ნატოს წევრია მის ქვეყნების უმრავლესობა. შესაბამისად ის შუამავალი ვერ იქნება, ის მხარეა ამ პოლიტიკურ დაპირისპირებაში. რაც შეეხება ჩინეთს აქამდე შეეძლო კიდევ მოდერატორის როლის თამაში, სანამ თვითონ დონალდ ტრამპის ადმინისტრაცია არ დაიწყებდა ჩინეთის მიმართ კრიტიკულ პოლიტიკებს, სავაჭრო ომს, კორეის კრიზისის გამწვავებას, ასე ვთქვათ, რომელიც ჩინეთის ინტერესებს ურტყავს და ჩვენ ბოლო განცხადებებს თუ დავაკვირდებით, ჩინეთი ნელ-ნელა უკვე რუსულ ინტერესებს იცავს და მან გააფრთხილა კიდევაც დასავლეთი რო სირიისთვის არ ესროლად და ადანაშაულა კიდევაც საერთაშორისო სამართლის დარღვევაში და თუ კი დეესკალაცია მოხდებოდა, იგი რუსულ მხარეს დაიჭერდა, ეს ამგვარი განცხადებაც კი იყო ჩინური მხარისგან. ანუ გეოპოლიტიკის თვალსაზრისით შეიძლება ორი ძირითადი სფერო გამოისახოს ამ შემთხვევაში, ვთქვათ, ინტერესების თვალსაზრისით. რეალურად პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ ცივი ომის დასრულების შემდეგ სამყარო იყო უნიპოლარული, დედა მსოფლიო, მთავარი მოთამაშე იყო ამერიკის შეერთებული შტატები, ის ასრულებდა გლობალური პოლიციელის როლს, ყველა კონფლიქტი პრობლემა მისი მოსაგვარებელი იყო, მაგრამ ეს უნიპოლარული სისტემა ნელ-ნელა ირღვევა და ხდება მულტიპოლარული, რამდენიმე აქტორი ხდება წამყვანი, იგივე როგორც ვახსენე, ჩინეთი, რუსეთი, ევროკავშირი, თვითონ თავად ამერიკა და რეალურად ეს მითითებული არის უკვე შეერთებული შტატების ეროვნული უსაფრთხოების სტრატეგიაში, რომ შეერთებულ შტატებს გლობალურ პოლიტიკაში გამოუჩნდა ორი, ასე ვთქვათ, ძალა, რომელიც არის რევიზიონისტული, რომელთაც სურს ამ წესრიგის შეცვლა, ამერიკული წესრიგის და ისინი ეწინააღმდეგებიან ამერიკულ ინტერესებს. ეს არის ჩინეთი ეკონომიკურად და სამხედრო თვალსაზრისით რუსეთი. და როგორ ფიქრობთ, თქვათ, სადამდე შეიძლება გაგრძელდეს რუსეთსა და ამერიკას შორის ეს დაძაბულობა რა ურთიერთობის რა პერსპექტივებს? სადამდე ეს ამჟამინდელი სიტუაციიდან გამომდინარე და პრაქტიკულად ასეთი სიტუაცია არ ყოფილა ცივი ომის დროს, ასეთი კრიტიკული სიტუაცია, ამ ძალიან რთული სავარაუდოა კიდევ რა შეიძლება გაუარესდეს. იყო განცხადება, რომ კიდევ დაამატებს სანქციებს შეერთებული შტატები რუსეთის მიმართ, მაგრამ რა ტიპის სანქციები იქნება ეს ჯერ არ უთქვავთ, შეიძლება დღეს ან ხვალ იყოს ეს ცხადი. ანუ გამიჭირდება იმის თქმა, კიდევ როგორ შეიძლება გაუარესდეს ეს ურთიერთობები ლამის, ასე ვთქვათ, ერთმანეთს ესროლეს აგრესიები. ეს სანქციები აძლიერებს ამერიკას. რატომ დგამს ის ამ ნაბიჯებს? ბუნებრივია, ან როგორც ვახსენე, მას სურს, ასე ვთქვათ, რუსეთის საერთაშორისო ქცევა შეცვალოს, რომელიც ეს ქცევა არის საერთაშორისო სამართლის დარღვევა, ეს არის დასავლური ინტერესების და ღირებულებების წინააღმდეგ წასვლა და როდესაც ესეთი აქტორი აქტიურად, ან მოწინააღმდეგე აქტორი აქტიურად მუშაობს მსოფლიოში და ამ ღირებულებებს და ინტერესებს ებრძვის, ბუნებრივია, ასე ვთქვათ, ნომერ პირველ ქვეყანას სურს, რომ ეს მოთამაშე, ასე ვთქვათ, მოდი ვთქვათ, ჭკუაზე მოიყვანოს და ასე ვთქვათ, რაღაც ხელშესახები პრაქტიკული და ასე თუ მკაცრი სასჯელი დაუწესოს და ეს არის ამის გამოხატულება, ეს სანქციები და ბუნებრივია ტკივნეული წერტილია რუსეთისთვის იმ ოლიგარქებზე სანქციები, რადგან კლიანტ პოლიტიკას მაინც რუსეთში ოლიგარქები, ასე ვთქვათ, საჯარო ცხოვრებას და პოლიტიკას ქმნიან, ასე ვთქვათ, მდიდარი ფენა რუსეთში. ბატონო, უღრმესი მადლობა, ვიდრე დაგემშვიდობებით, მოდით გავაკეთოთ თუ შეიძლება დღევანდელი საუბრის რეზიუმე. რუსეთი, ამერიკა, სირია, უდანაშაულო ადამიანები, ქიმიური იარაღი. იმას ვიტყვი, რომ ასე ვთქვათ, ჩემი აზრით არასწორი ველი შეარჩია დასავლეთმა რუსეთთან დასაპირისპირებლად. სირია არ არის ის ადგილი, სადაც ამ მოცემულობაში შეგვიძლია ჩვენ რუსეთს რაღაც უკან დაახევინონ და ასე ვთქვათ, ანგებიან პოზიციაში ამყოფონ, იმიტომ რომ რეალურად ეს ომი უკვე რუსებმა ასადის რეჟიმთან ერთად მოიგეს, ეს უკვე იმჩნევა. მისი მთავარი ველი მაინც იყო ეს უფრო ევროპის კონტინენტი, ის იქნება უკრაინა, ის იქნება ბალტიის ქვეყნები და ასე შემდეგ. რაც შეეხება მოვლენების განვითარებას სირიაში,
ჩემი აზრით აი როგორც ვახსენე იქ ასე ვთქვათ სახმელეთო დაპირისპირება ეს გამორიცხულია დასავლურ აქტორებსა და რუსეთს შორის მათ არ აქვს ფიზიკურად იქ ასე ვთქვათ სამხედრო შენაერთები და სავარაუდოდ ეს ომი დასრულდება ასე ვთქვათ ირანული და რუსული ინტერესების გამარჯვებით. უღრმესი მადლობა. შოთა თხელიძე გსტუმრობდა ანალიტიკოსი დღეს გადაცემაში ვუსმენთ ერთმანეთს ვიდრე ერთმანეთის დავამშვიდობებით მე შეგახსენებთ რომ რადიო იმედი და სოციალური ვებ პლატფორმა ვიჰელპჯი ვახორციელებთ ერთობლივ საკმაყოფილო კამპანიას რომლის ფარგლებშიც ჩვენ ვცდილობთ დავახმაროთ მათ ვისაც ეს ყველაზე მეტად ჭირდება ვინ იქნება ამ კვირის ბენეფიციარი სულ რამდენიმე წამში შევიტყობთ. ვუსმენთ ერთმანეთს მეგობრებო, ჩვენ ამ კვირაში ვეხმარებით 7 წლის მათერობა ქიძეს, მას აქვს ბავშვთა ცერებრული დამპლასტური ტეტრაპარაზიტი და საზღვარგარეთ ოპერაცია და მკურნალობა სჭირდება, რომელიც ერთო ჯამში 11300 ლარი ღირს. თქვენ გაქვთ საშუალება დარეკოთ ნომერზე 0900-700-182, არის ღირებულება გახლავთ 1 ლარი და ამ კვირაში განხორციელებული ყოველი ზარიდან შესაბამისი თანხა გადაირიცხება სწორედ 7 წლის მათეს ანგარიშზე, ასევე გაქვთ საშუალება ეძიოთ ვებგვერდს www.help.gr მოიძიოთ ძალიან პატარა ბიჭის მათერობა ქიძის დახმარება, რომელსაც დაუყოვნებლივ სჭირდება ჩვენი დახმარება და ნებისმიერი ოდენობის თანხის ტრანზაქციით გადარიცხოთ თქვათ თანხამის ანგარიშზე და შესაბამისად გავუწიოთ კლავინდებურად დახმარება. 11300 ლარია საერთო ჯამში შესაძლებელი. მე იმედი მაქვს რომ ჩვენ შევძლებთ ამ თანხის აკუმულირება საერთო ჯამში. უღრმესი მადლობა ყურადღებისთვის. გემშვიდობებით მომავალ საეთერო შეხვედრამდე. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ნინი ხუგაშვილთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს.